გამარჯობა მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე და მოდი აბა ერთად ვნახოთ. პიჟამა ფართი გვექნება დღეს და ერთად უნდა ვნახოთ რა ჩავიცვათ. ძალიან მაგრად უნდა გავერთოთ და ძალიან მაგარი დრო უნდა გავატაროთ და აბა ვცადოთ. წავიდა, აი ეს მინდა მე ვარდისფერი. შემდეგ, ვაუ, აი ეს გულებიანი მომწონს, ძალიან მომწონს. ჩასადებია და ისინი რა ქვია, სახლის ქოშები, ჩუსტები. კიდე, აი ეს შემოსაცმელი იყო, ხო, პიჟამოსი და ეხლა თვითონ პიჟამო უნდა ვნახოთ მაგ ფერებში, რომელი უფრო შეესაბამება. ნუ რადგან მე მცივანა ვარ, მოდი ავირჩიოთ შარვალი და ზედა. კიდე, ეხლა კოსმეტიკაც აუცილებლად გვჭირდება, მერე რა რომ პიჟამოებში ვართ, აუცილებლად კოსმეტიკის ჩასადები გვინდა და ისევ ვარდისფერ ფერებში იყოს აი ეს ძალიან ლამაზია მე მგონი და რა ავირჩიოთ კიდევ, გემრიელი, ლამაზი და ძალიან თბილი პლედი ავირჩიოთ და რამე კრემების ნაკრები აუცილებლად, რამე გემრიელობაც უნდა გამოვიყოლოთ, რომ რაღაცები ერთმანეთს რომ მოვუყვეთ, გემრიელობები უნდა მივირთვათ და მოდით იყოს დორიტოსი და მე მგონი ძალიან მაგარი რაღაცა გამოგვივიდა მეგობრებო, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება. ძალიან მომეწონა ეს ნაკრები, შენც თუ მოგეწონა, დაალაიქე აუცილებლად და დააკომენტარე დროვებით.